Electronic is garage Amdrum, the almost dati at Asiabon and the other chainly. Electromomaragi, but Zirita, the Chats with the Lyoct, Mskaitam Tianetis, Shida, the Quemocartis Abonetes. Energo Progeorgia's technical is Samsa Huriad Gilzia, mobilizable Dasaria, Vildatio Samushaob, Samdrum, the Axeleben, Robert Senego Progeorgia, Shiatska, the Electronic, Mito, the Babon and Debs, Rizbol, and the Sruva Dagut Gebat. Საჩო სამუშაოები ამ პროტოტიპში მიმდინარეობს აქტიურად. ნაწილისთვის უკვე მოხერხდა დენის მიწოდების აღდგენა, თუმცა კვლავ საგანგებო რეჟიმში მუშაობს და ენერგოპროჯორჯიას ტექნიკური სამსახური ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რაც შეიძლება დროულად და სწრაფად მოხდეს დენის მიწოდების აღდგენა. გათიშვები კვლავ რჩება უმეტესად შიდა ქართლში, ქვემო ქართლში და ცხეთამთიანეთში. როგორც გითხარით, დღის ბოლომდე სავარაუდოდ ყველა აბონენტს ექნება უკვე ელექტროენერგია.